სამეთ ქალთანია. მოგესალმებით ქალთანია. თინდაა, ალბათ საინტერესო იქნება ისევ იმ კითხვით, რომ გადმოვიდეთ თქვენთან, რაც სიუჟეტში იყო დასმული, დადგა თუ არა საჭიროება იმისა, რომ ჩვენ კონდეს რეგიონს, კონდეს საკუთარი საგამოფენო. სივრცე და ტურისტულ, თქვათ, აგენტოს დეპარტამენტს რა მიმართულებით შეუძლია მუშაობა ამ საკითხზე. ზოგადად ჩვენს რეგიონს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს მაის ტურიზმის და საქმიანი ტურიზმის განვითარების შესაბამისად ესა ჩვენა გამოცდილება მიმ გამოფენები რომელსაც ჩვენ ნახეთ ტარდება ასევე ძალიან ბევრი კონგრესი და კონფერენცია იგეგმება შესაბამისად რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება თუ ბათუმს ექნება ცალკე საკონფერენციო და საკონვენციო ცენტრი რომელშიც მოხდება ეს საქმიანი შეხვედრების ორგანიზება და რა თქმა უნდა ეს უკვე გაზრდის მასშტაბს ჩვენს რეგიონში ჩატარებული ღონისძიებებისა და ჩასატარებელი დასაგეგმი ღონისძიებებისა რა თქმა უნდა ჩვენ ზოგადად აჭარის ტურიზმის საკურორტო დეპარტამენტი ამჟამადაც ახდენს ბათუმის როგორც მაის ტურიზმის პოზიციონირებას იმ ღონის იმ გამოფენებზე და შეხვედრებზე ფორუმებზე რომელსაც ეს გვაქვს პოტენციალი იმის რომ მაის ტურიზმი განვითარდეს იმიტომ რომ როგორც ხედავთ სივრცე არ არის მსგავსი სივრცე არ არის მაგრამ თქვათ გამოფენების სიმრავლე გვაქვს ერთია რამდენად თქვათ ეს გამოფენები არის ფაზა თქვათ პერიოდი როცა ძალიან აქტიურია იგი გაზაფხული ზაფხულის პირობებში და შეიძლება იმენ просто დანარჩენ დროს რა უნდა გააკეთოს ამ საგამოფენო სივრცე. არა, ზოგადად დატვირთვა საკონფერენციო და მაის ტურიზმი არ გულისხმობს მხოლოდ გამოფენებს. აქ არის კონფერენციები, ჩვეულებრივი პატარა კონფერენციები, დიდი კონფერენციები, კონგრესები და ასე შემდეგ. ამიტომ მხოლოდ გამოფენებით არ შემოიფარგლება. შესაბამისად თუ იქნება ზოგადად ანუ არის საჭიროება და ბათუმს იმისთვის რომ ნებისმიერ კომპანიამ საზღვარგარეთ არჩიოს ნებისმიერ ლოკაცია თავისი კონფერენციის ჩასატარებლად, მას სჭირდება ის რომ ეს ლოკაცია იყოს აღჭურვილი, რა თქმა უნდა, კარგი საკონფერენციო ლოკაციით აღჭურვილობით და ასევე იყოს ლოკაცია საინტერესო. ამაში გულისხმობა ტურისტული მიმზიდველობა, რაც ჩვენ რეგიონს ნამდვილად აქვს. ამ ეტაპზე არსებობს ჩვენთან მაღალი კლასის სასტუმროები, სადაც ტარდება ეს ძალიან კარგი ღონისძიებები, თუმცა ჩვენ თუ გსურს რომ გაიზაროს მასშტაბი ამ ღონისძიებების, აუცილებელია რეგიონში რა თქმა უნდა გაჩნდეს დამატებითი. დედაქალაქში არის დიდი საგამოფენო სივრცე, სადაც იმართება ალბათ ბათუმსაც არაცმენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსგავსი ღონისძიება იმართება. კარგი, ბათუმი ექსპო შევაფასოთ მოკლედ და მე საინტერესო საკითხები მაქვს. ბათუმი ექსპოს წელს 10 წელი შეუსრულდა, 10 წელია ტარდება ტური გამოფენები ზოგადად რეგიონში. შესაბამისად დღეს ძალიან ხალხმრავალი იყო და ჩვენ კადრებშიც ნახეთ, რომ ძალიან ბევრი ხალხი სტუმრობს და ინტერესი ძალიან დიდია. მე ვნახე, რომ წარმოდგენილი იყო როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები და ქვეყნები გამოფენაზე, იყო ტურისტული სააგენტოები და შესაბამისად ტურისტული ასოციაციები. რაც მე ვფიქრობ, რომ კარგი გამოცდილებაა, რადგანაც ნებისმიერ დაინტერესებს უკვე როგორც კონტაქტების გაცვლის კუთხით და თქვა თავისი ბიზნესის დაგეგმვის კუთხით, ასევე ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც მოგზაურობას გეგმავს, სადმე უკვე გამოფენები გახდება შემდგომ უფრო საქმიანი და საკუთარი მოგზაურობის დასაგეგმი, თქვა ღონისძიება, სადაც უკვე გადაწყვეტს ადი მოგზაურო. შესაბამისად ფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებით ჩატარდა და დაიწყო და გაიხსნა დღეს გამოფენა და შესაბამისად ის გრძელდება კვირამდე, შეუძლია ნებისმიერ სურვილს დასწრება თავისუფალი ასე. გასაგებია ყველაფერი კონფერენციასთან დაკავშირებით გავიარეთ, მაგრამ უფრო პრობლემატური თემებზე გვინდა ვისაუბროთ. თუ ახლოვდება ტურისტული სეზონი, ახლოვდება ტურისტების ჩამოსვლის დრო და ბევრი ისეთი პრობლემაა ქალაქში, რომელიც ჯერ კიდე არის გადაუჭრელი. კონკრეტულად ჩვენ გვქონდა რამოდენიმე ტურისტის გაცემა საპირფარო შეერთებთან დაკავშირებით. თუ გაქვთ კომუნიკაცია და ქალაქ ბათუმის მერიასთან და ზოგადად რას ამბობენ ტურისტები ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ არის პრეტენზიები ტურისტების მხრიდან? ჩვენ შარშან სამი თვის განმავლობაში ჩავატარეთ გამოკითხვა ტურისტულ საინფორმაციო ცენტრებში ტურისტების და რა თქმა უნდა საპირფორო შოების მდგომარეობა და ზოგადად არასაკმარისი რაოდენობა რა თქმა უნდა იყო ერთ-ერთ ძირითად პრობლემად დასმული. ეს პრობლემა ნამდვილად არის ჩვენს რეგიონში, როგორც ბათუმში, ასევე მუნიციპალიტეტებში და გზებზე. ამ კუთხით თუ აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი თავისი კომპეტენციის ფარგლებში რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა, უწევს როგორც თვითმართველობებს, ასევე ქალაქის მერიასთანაც, ჩვენ მათთან ერთად მუშაობთ ლოკაციების შერჩევაზეც. შესაბამისად, მაგ ლოკაციებზე თუ არ ვწდები გუშინ წინ, ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში გავიდა სიუჟეტ, სადაც იქ მოსახლეობა აპროტესტებდა იმ შერჩეულ ტერიტორიებს, რომელიც მერიამ შეარჩია და როგორც სიუჟეტთან მივხვდი, ხო, იმედია, რომ ეს საკითხი მოგვარდება. გადაწყვეტილი ჯერ კიდე არ არის. ჩვენც იმედს ვიქონიათ, რომ ქმედითი ნაბიჯები ამ კუთხით გადაიდება. კიდევ ერთი თემა, რომელიც გვინდა თქვენ ერთად განვიხილოთ, რამდენიმე დღის წინ, როცა ჩვენ ამზადებდით სიუჟეტს ასევე ტურიზმის გამოწვევებზე, ერთ-ერთმა ტურისტმა გვითხრა, რომ ძალიან ცუდია ის, რომ თქვათ ტურისტული ის სერვის ცენტრები, საინფორმაციო ცენტრები საღამო საათებამდე მუშაობს, ხოლო ეს იცვლება თუ არა ზაფხულში? ეს სიმართლეს არ შეესაბამება. ტურის აჭარის რეგიონში არის 9 ტურისტული საინფორმაციო ცენტრი,
ზაფხულ სამთრის პერიოდშიც კი ტურისტული საინფორმაციო ცენტრი ხამის პირველ საათამდე მუშაობს, რაც შეეხება 15 მაისიდან უკვე საინფორმაციო ცენტრი 24 საათიანი გვექნება საბაგიროს მიმდებარე ტერიტორიაზე და ყოველთვის ასე იყო, ასევე გვექნება 24 საათიანი საინფორმაციო ცენტრი როგორც შარშანი იყო აეროპორტში და წელს ასევე ემატება რკინიგზაზე ტურისტული საინფორმაციო ცენტრი. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ საინფორმაციო ცენტრებში ჩატარებული კვლევით საკმაოდ მაღალი ხარისხის მომსახურებაა და შესაბამისად ბოლო 8 წლის განმავლობაში ერთ-ერთი მსგავსი ტიპის ორგანიზაციებში ერთ-ერთი მაღალი ლოიალობის კოეფიციენტის გამოცდა. ძალიან ცოტა დრო გვაქვს. კიდე ეს კითხვას დაგისვათ, კალათიათი ძალიან ამ ბოლო პერიოდში ძალიან მომრავლდა ტურისტული კომპანიები ბათუმში, კერძოდ სააგენტოები, რომელიც უწევენ მომსახურებას ტურისტებს. ამდენად თუ არსებობს ამ კომპანიების აი მონიტორინგის სამსახური, რომელიც გასცემს ნომას მათი არსების მოედი. მათი საქმიანობა პირდაპირ აისახება. და აისახება ქალაქის იმიჯზე. და თუ არის აი ბერკეტი, ინსტიტუციური ბერკეტი, რომელიც ამას რაცა მექანიზმი თუ არსებობს. თქვენ კარგად იცით ალბათ, რომ ჩვენს ქვეყანას ზოგადად აქვს ლოიალური დამოკიდებულება ტურიზმის სექტორში ჩართული სექტორის ზოგადად რეგულირების მიმართ, ანუ არ არსებობს რაღაც მკაცრი რეგულაციები, რომლითაც გაკონტროლდება ტურიზმის სექტორში არსებული სერვისის მიმწოდებლები. ამ კუთხითაც იგივე მდგომარეობაა სააგენტოების მიმართებაში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეხლა მაგალითად ტურისტული საინფორმაციო ცენტრების ბაზაში 97 ტურისტული ოფიციალურად დარეგისტრირებული 97 ტურისტული კომპანია და უფრო მეტია რეალურად ქალაქში. ვფიქრობ, რომ რეალურად ხარისხი ამ ტურისტული საინფორმაციო სააგენტოების მომსახურებს უკვე მომხმარებლების მიერ მოხდება დროთა განმავლობაში. და ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ბოლოს გკითხოთ ინკლუზიურ ტურიზმზე, ამ მიმართულებით თუ იდგმება რაიმე ნაბიჯები თქვენ თუ მუშაობთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ თქვათ იყო ამაზეც პრეტენზიები გამოთქმული, რომ თქვათ ამ ადამიანებს არ აქვთ პირობები შექმნილი შესაბამისი, რომ ჩამოვიდნენ და ყველაფრით ის არ გამა ადაპტირებული რუკები არ აქვს კონკრეტულად. და ისე შემდეგ. ეს საკითხი ზოგადად დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურასთან და პრობლემატურია, იმიტომ ძალიან ცოტა ობიექტია რეალურად ბათუმში და ჩვენს რეგიონში, რომელიც ადაპტირებულია. ამ კუთხით რუკები ცალკე არ არის გაკეთებული, ანუ წელსაც ჩვენ კონკრეტულად რუკებს, რომელსაც ბეჭდავთ, არ არის გათვალისწინებული, თუმცა გზამკვლევებში და სხვა დოკუმენტებში მითითებული არა რუკა, არამედ ლოკაციები, სადაც შეუძლია კვების ობიექტები, რომლებიც ადაპტირებულია, ტურისტული ობიექტები, რომლებიც ადაპტირებულია და სასტუმროები, რომლებიც ადაპტირებულია. ჩვენი მხრიდან რეკომენდაციები ახალი ტურისტული ობიექტები, ვთქვათ, გასაჩერებლები გზაზე, სადაც იგეგმება, ვინც ვთქვათ, რომელი უწყებათ მოგმართავს რეკომენდაციის სახით, უკვე ჩვენ ვაწყებთ ეს ქალაქი ტურისტული ინკლუზიური ტურისტიკის მზად არ არის ამ არის. თუმცა ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, მაინც მე ვფიქრობ, ალბათ. კი, თუმცა არის ღიერი სტუმრები, რომელიც უკვე არის ტურიზმის დეპარტამენტის პრიორიტეტი, მთავარი პრიორიტეტი მსგავსი. ცალკე ასე როგორც პრიორიტეტი არ არის დაფიქსირებული არ არის, თუმცა ჩვენ ყველგან უკვე ჩვენ საინფორმაციო ცენტრებში სხვა ტურისტულ ობიექტებზე, რომ სადაც ეხლა მაგალითად თქვენი თვით რეკომენდებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ პროექტი, რომელიც ხარისხის ნიშანს გულისხმობს რეგიონში, ეს უკვე ითვალისწინებს არ აღნიშნულ ვთქვათ სახის ინფრასტრუქტურის მოწყობას ყველა იმ ობიექტზე, რომელიც ამ ხარისხის ნიშნის მფლობელი ხდება. ეს უკვე გულისხმობს გადადგმულ ნაბიჯებს კონკრეტულად ამ მიმართულებით. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა მაყურებელთა შევახსენებთ, რომ სტუდიაში ჩვენი სტუმარი იყო თინათინ ზოიძე, აჭარის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტოს დირექტორი.